translate it into Russia. And yeah, you show this one, your driver's license and the registration of the car. ნაკავაკების დასავლეთით, კილომეტრ ნახევარზე ქაზანის ხევის შემაღლებულ ბორცვზე, არქეოლოგებმა გვიანი ბრინჯაოს ხანის სამლოცველო გათხარეს, სადაც ქალღმერთ დედაანას ორელიეფური გამოსახულება აღმოჩნდა. აქვე იქნა ნაპოვნი საკუთხედა 2000 წლების მეზობლის, აქ მიწად მოქმედი მევენახე ხალხი ცხოვრობდა, ხოლო შაბის ხუბები, რომლებიც ტაძრის საკუთხეობაში ვაზის ძიწებთან ერთად იქნა ყილში წმინდა ხის ტრადიცია ხო დღემდეა შემორჩენილი. ხოლობშები ახლოც მრავლად ხდება ვისიმის ნაქალაქაში. შემორჩენილი ცნობებს ძლიერი ბევრის და ხანძრის გვარი ეტყობა. როგორც ჩანს ძველი ძეგლების პირველი ადგილი, სწორედ ამ დროს დასახლდა რომელიღაც ძლიერი თემი ის ციხის კუნდოვნა ბერდოვზე და იმორჩილა მოზებული თემები და თავის წარმართულ დაკავშირებული ერთ-ერთი სალაშა მაგისტრალის მნიშვნელობაზე მიგვანიშნებს. ამას 50 მეტრის სიგრძის თავია გიერვის გავლის შემდეგ შემიძლია ქალაქში სალაშა. Взял бы с собой литр.